stressa i seu txuk nizez memzez kabutzo deprez estre ahantz rabarz gauz ta txue zirbar ulis gtaz toz lala maza toz toz otz nebe bitzo რომელიც ახლა ეკრანზე გავიდა დღეიდან მთელი მსოფლიო იხილავს სულ მალე ქართველ პატარა მომღერალს 18 ქვეყანაში გაიცნობენ და სწორედ ამ სიმღერით 14 ნოემბერს გიორგი როსტიაშვილი ევროვიზია ჯუნიორზე წარდგება. ჩვენ ქართველი მსმენელი მას კარგად ვიცნობთ ის საზოგადოებრივი მაუწყებლის მუსიკალური პროექტის რანინას გამარჯვებულია. მაშასე გიორგი როსტიაშვილი და სიმღერის ავტორი კომპოზიტორი დავით ევგენიძე არიან ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. დილამშვიდობით. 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 რა შეგზნება იყო? როდესაც გაიაზრე რომ ძალიან მალე რანინაში გამარჯვებიდან მოგიწოდა რომ წარდგენილიყავი მსოფლიოს წინაშე. არ ვჯერო და საერთოდ თავიდან რომ გავიმარჯვე რანინაში და შემდეგ თანდათან დაუფიქრდი და მე მივხვდი რომ გამარჯვებული ვიყავი და იმ ხელა დაკისრება იყო ჩემს მიმართ რომ უნდა გავიმარჯვე სხვა ძალებს. მიდიხარ ამ შემართებით რომ ევროვიზიაზეც უნდა გაიმარჯო, ხო? ჩვენ სანამ ეთერში შემოვიდოდით, კითხა რომ ხო არ ნერვიულობთ ეთერის წინ თქო და მე მივხვდი რომ ჩემი ეს კითხვა აბსოლუტურად არ იყო ადეკვატური, იმიტომ რომ შენ ბევრი ეთერი გამოიარე, მაგრამ უნდა კითხო იგივე, ხო? მაგრამ გეშინია და ხო არ ნერვიულობ? ნერვულობით არ ნერვულობ, პირიქით მოტივირებული ვარ და ანუ ძალიან ბევრი რაღაც მინდა რომ გავაკეთო უფრო. დას ჟიურის წევრი იყავით თქვენ ყველა ტურში და თავ კურს ვაძებული პირველი ტურიდან ფინალამდე და ძალიან მაგარი ბავშვები იყვნენ. არა, საოცრება იყო, აი მარტო ყოველთვის ეს პირველი რანინა არის, სადაც ჟიურიში ვიყავი და უბედნიერესი რომ თაობა არ ჩერდება 108 ნიჭით. რითი იყო გამორჩეული? რის ხარჯზე გამარჯვა? ამას გიორგის ქონდა რაღაცა ის ტკივილი, რომელსაც ვერ სწავლობ, რომელიც გიდევს რაღაცა მთელი საქართველოს და გულში თავის ისტორიით, გამარჯვებებით, აქცევებით. რაც არ შეიძლება ბავშვმა ცნობიერად იცოდე, რა ქვე ცნობიერში უდევს მართა მთელი საქართველოს ტკივილი და თვითონ ეს თვალებშიც აქვს, თუ დააკვირდებით გიორგის, ეს რაღაცნაირი სევდა და მე კახური ბრავალჟამიერი იმღერა ერთ-ერთ ტურში. კი.
საუცარი შესრულება იყო რა და ყველა ტურში აბსოლუტურად სადაც მიუზიკლების ტური იყო ჩემი სიმღერების ტური იყო არ გავჩერებულა სულტიროდი ანუ თავიდანვე გამოიკვეთა კონკურსი კი და ყველა ყველა ტური აიყო რა დანარჩენი ბავშვების ფანტასტიკურები სულ დაი გამოარჩეს იმ რაღაცა ბუნებრივმა ხმამ ღმერთის განცდომა სადაც საქართველოს ეს რა ჩემთვის და ყველა დანარჩენი ჟურისტებისთვის კერტი დათომ დაადასტურა და ჩვენს გვინახავს რომ ნამდვილად ძალიან ძლიერი კონკურენტები ყავდა თვითონ რანინაში გამარჯვებას ელოდებოდით და რამდენად მარტივად მოიპოვა ანუ თავიდან რომ 10 ბავშვი შევიკრიბეთ ერთად პირველ დღეს არც ერთი არ ვიცნობდით ერთმანეთს და შემდეგ ფოტოსესიის შემდეგ გავიცანით 10 ბავშვი ერთმანეთი და იმის მერე ჩვენი მეგობრობა ისე კარგად წავიდა რომ ყოველი ბავშვი ვინც 10 ქულას იღებს და ისე გულხაროდა როგორც ჩვენ ავიღოთ ქულები და ასე გადადიოდა ეს აბსოლუტურად ეს ერთმანეთის გულშემატკივრობა იყო საოცარი რაც ნახარებდა ხოლმე სიმღერა რომელიც გიორგი მუნდა შეასრულოს ვიზიაზე დაიწერა იმის მიხედვით რომ ვიცით რა იმღერება ევროვიზიაზე და რა გაიყიდება თუ გიორგი და შეასრულებდა კარგად გიორგისთვის დაიწერა ეს იმღერა ამ შემთხვევაში არ მიფიქრი აბსოლუტურად იმ რაღაცა როგორგებოდით ევროვიზიის გემოვნებას ევროვიზიას იმიტომ რომ გიორგი თვითონ წარადგენს საქართველოს იმ სახით და საქართველოს სიმღერაში არ ჭირდება არავის ემორგება სიმღერის ქვეყანაოს ჩვენ თვითონ და ჩვენ უბრალოდ მივესით თავს უფლება რომ ბავშვის მონაცემები ყოფილიყო პირველ ადგილზე და არა ევროვიზიის კარკა. სხვადასხვა ევროვიზია საბავშვოსაც საბედნიეროდ ესეთი კარკა არა როგორც უფროსებისა. ან კრიტერიუმები არ არსებობს სიმღერის ადგილზე. ალბათ არსებობს, მაგრამ მინიმალური, იმიტომ რომ მაინც საბავშვოა და უფრო ალბათ ბავშვს უსმენენ ამ შემთხვევაში და ამიტომ ის სპეციფიკური ხმა რაც გიორგისა მონაცემი დაუშვათ ის სულიერი მდგომარეობა ყველაფერი პირველ ადგილზე დავაკეთეთ გავითვალისწინეთ ჯერ ბავში და ბავშვისთვის დაიწერა სიმღერა ეს იყო მნიშვნელოვანი წელს რეკორდული მაჩვენებელი იქნება ქვეყნები წარმოგიდგენთ 19 ქვეყანა ამდენ ქვეყანა რა დროს არის იყო საბავშვო ევროვიზიაზე აი რო ვისაუბროთ სატარდება და როდის მიემგზავრებით სიგი მტარდება პოლონეთში მიემგზავრებიან გლივიცაში ხო? დიახ, გლივიცაში 19 ამ რაოდენობის ქვეყანას ჯერ მონაწილეობა ევროვიზიაზე საბავშვზე არ მიუღია. და საბავშვო ევროვიზია უკვე ხდება თითქმის იგივე ნიშნობის როგორც დიდების. და ყოველ წელს ემატება ქვეყნების რაოდენობა. მე ერთადერთი ვიცი რომ გიორგი წარდგება რა თქმა უნდა ეს ადგილები გასაგებია მაგრამ ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი რომ გიორგის სიმღერა ის სიმღერა რომელიც მას მოერგებოდა და თვითონ იგრძნობდა თავს კომფორტულად და ვეცადეთ რომ გიორგისთვის ეს კომფორტი შეგვექმნა გიორგი 19 ქვეყანა ვახსენეთ რომელიც ჩვენთან ერთად იბრძოლებს გამარჯვებისთვის თუ გაქვს რამე ინფორმაცია ამ ქვეყნებზე და ყველაზე მეტად ხარ გეშინია ერთი კონკრეტული მონაწილე ანუ შეშით არავის არ ეშინია მათ შორის მეც და მთავარი არის არ შეგეშინდეს და ყველაფერი კარგად იქნება კარტინერულობ შიშის აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება და მე იმედი მაქვს რომ არა დარწმუნებული ვარ რომ აუცილებლად შევხვდებით აქ ამ სტუდიაში უკვე ევროვიზია ჯუნიორის გამარჯვებული სტატუსით მოგიწევთ და ხომ ხო შეიძლება ჩვენ გვაქვს ტრადიცია ასეთი რომ გაგვიცილებია ევროვიზია ბავშვთა ევროვიზია მონაწილე და გამარჯვებული გვიბრუნდება საქართველოს გამარჯვებული აქ სამჯერაც თითქმის ძალიან პატარა მონაკვეთში რაც სასიხარულოა გიორგი თვითონ ნომერზეც როგორ თქვა კლიპი ჩვენ ვიხილეთ და მინდა აქვე მაყურებელს უთხრა რომ კლიპის ავტორი არის ზაზა ორაშვილი და მუსიკალური არანჟირების ავტორი ბუკა კარტოზია ხო? აბსოლუტურად უნდა აღინიშნოს თუ შეიძლება არანჟირებასთან დაკავშირებით რა აქ იქიდან გამომდინარე რომ ქართული მრავალხმიანი სიმღერა არის პრიორიტეტი და ქართულ სიმღერაში ჰომოფონიურთან შედარებით როგორ ინსტრუმენტალიზმი არანჟირება გადაწყდა რომ ხმა იქნებოდა ინსტრუმენტი და არა ინსტრუმენტები. აი ეს მიმართულება იყო აღებული, ასე რომ მადლობა ბუკას სამშვენიერი. მადლობა ბუკა კარტოზიას, კლიპის ავტორს ზაზა ორაშვილს და მხატვარს შაკო პოპიაშვილს და ახლა ნომერს რაც შეიძლება რომელიც სცენაზე უნდა შეასრულო, გაგვიმხილ რაღაცა დეტალებს. ანუ ჯერ მეც არ ვიცი, დგავენ და შეიძლება დღეს გქონდეს უკვე პირველი რეპეტიცია. არც ის უთქვათ რას შეგაცმებენ? ანუ მე ვიცი და ვიცი. და ახლა ბიჭო ხა ახალ ზგულისმო ფიქრობ მეც, მაგრამ არა ხო ალბათ.
ცოტა სტილიზირებული იქნება და ცოტა პატარა უფლისწულის აი რაც მოუხდება ნამდვილად ხო სიმღერა ჩემი აზრით ამ შემთხვევაში რაღაცა უფრო ევროპულ იმას ელემენტებს ატარებს ხო თუნდაც ის ინგლისური მისამღერო მე ჩვენ მოვისმინე და ასე შემდეგ ამიტომ რაღაცა ალბათ ქართული ელემენტი მაინც იქნება ნომერში სადღაც პატარა უფლისწულის მიუხედავად ქართული დაწერილია და სიმღერა ჰარმონიულად აბსოლუტურად არ არის ევროპულია თუ ჰარმონიულად გეთანხმებით და მე არ მიყვარს ხოლმე, როდესაც არ ჭირდება ქართულ სიმღერას კიდე ერთხელ ხაზის გასმა, რომ ეს ქართულია. როდესაც ქართველი წელს ის ყოველთვის ეთქობა იმ სიმღერას. რატო ევროვიზია გავიგეთ, იმედი მოგვაქვს რომ მოვიგეთ. თანამშრომლობის გაგრძელებას თუ აპირებთ გიორგისთან? კი, აი ხა აკუსტიკა ამზადებს 720 თვის გავხდი და საერთოდ 720 თვის. ამან გამოიარა გარიშე. ეს კარგი იყო. ნუ არ შემიძლია 60 ის რომ ვიდა და ო თუ რაღაცა 320 ის ვარ და 720 ის. 720 უკეთ. და საერთოდ წელიდან აკუსტიკა აკეთებს ჩემი სიმღერების და აი მაეჯაბო და გიორგი შეასრულებენ ერთად ჩემ სიმღერას. და სამომავლოდაც აუცილებლად დავწერი მართლაც აუცადე ის ხმოდან იჩის ადამიანია. გიორგი წინასწარ ტექსტი გაქვს გამარჯვების შემთხვევაში რა უნდა თქვა? მადლობა ვის უნდა გადაუხადო. მადლობა მთელ საქართველოს რომ ვიცით. ჩვენ არ დაგავიწყდით კიდე. იმედის დილა არ დაგავიწყდით. გიორგი ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა დათო და კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს ამ 14 ნოემბერს გიორგი 24 ნოემბერს გიორგი წარდგება უკვე ევროვიზიაზე სიმღერით We Need a Love და წარმატებას გისურვებთ კიდევ ერთხელ გელოდებით ჩვენთან სტუდიაში უკვე გამარჯვებულებს დიდი მადლობა